ავღანეთში ქართულ ბაზაზე დაღუპული სამი ქართველი ჯარისკაცი საქართველოში დღეს დილით ჩამოასვენეს. კაპრალ ალექსანდრე კვიწინაძის, სერჟანტ ზვიად დავითაძის და კაპრალ ვლადიმერ შანავას ცხედრების ავღანეთიდან გადმოსვენება ამერიკის საჰაერო ძალების სამხედრო თვითმფრინავით მოხდა. ავღანეთში დაღუპული ქართველი სამხედროების ხსოვნის პატივსაცემად თბილისის საერთაშორისო აეროპორტში სამგლოვიარო ცერემონია გაიმართა. დაღუპულ სამხედროების ადგილზე საპატიო ყარაული დახვდა. აეროპორტში იმყოფებოდა შეიარაღებული ძალების ეროვნული გვარდიის სამხედრო საჩვენებელი ორკესტრი, რომელმაც ცხედრების გადმოსვენებისას სამგლოვიარო მარში შეასრულა. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში გამართულ სამგლოვიარო ცერემონიალს საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია და მისი მოადგილეები, ასევე შეიარაღებული ძალების ხელმძღვანელი პირები დაერწნენ. აეროპორტში იმყოფებოდნენ დაღუპულთა ოჯახის წევრებიც. 52 ბატალიონის ჯარისკაცებისთვის პატივის მისაგებად სამგლოვიარო ცერემონიალს ნატოს სამეკავშირეო ოფისის ხელმძღვანელი უილიამ ლაჰიუ, საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ბრიჯიტ ბრინიკი და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის ატაშე პოლკოვნიკი ჯეფ ჰარტმანიც ესწრებოდნენ. ჩვენ დაგვიმყოფებით, რათა პატივი მივაგოთ ქართველი გმირების ხსოვნას, რომლებაც თავი არამარტო საქართველოს უსაფრთხოებას, არამედ ნატოს ალიანსისა და მსოფლიოს უსაფრთხოებაში ესწირეს. ჩვენთვის საამაყოა მათი ხსოვნისადმი პატივის მიგება. ჩვენ ვაფასებთ საქართველოსა და ქართველი ხალხის თავგაწირვას ყოველი ჩვენგანი უსაფრთხოებისათვის. მინდა ჩემი გულწრფელი სამძიმარი გამოვხატო ალექსანდრე კვიწინაძის, ზვიად დავითაძისა და ვლადიმერ შონავას ოჯახებისადმი. მათი თავგანწირვა უდიდესია. ამერიკის შეერთებული შტატები მადლობელია იმისთვის, რასაც საქართველო აკეთებს. მინდა განვაცხადო, რომ ჩემი მთავრობა თავდაცვის მინისტრისა და სახელმწიფო მდივნის ჩათვლით ღრმა მწუხარებას გამოთქვამს და უსამძიმრებენ ქართულ ხალხსა და საქართველოს მთავრობას. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ირაკლი ალასანია დღესვე ვაზიანში მეოთხე ქვეით ბრიგადაში იმყოფებოდა. დაღუპული სამხედროები სწორედ ამ ბრიგადის 52 ბატალიონში მსახურობდნენ. სამწყობრო მოედანზე სამხედროებმა წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს ქართველი გმირების ხსოვნას, რის შემდეგაც მინისტრმა გარდაცვლილთა ჯარისკაცების თანამებრძოლებს სიტყვით მიმართა. თავდაცვის მინისტრის მიმართვა ქართველმა სამხედროებმა ყველა ქართულ ბაზაზე მოისმინეს. სამშობლოსგან შორს, სამშობლოს სამსახურში ზვიად დავითაძემ, ალექსანდრე კვიწინიძემ და ვლადიმერ შანავამ ჩვენი ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის გაწირეს თავი. ეს იყო ჩემთვის პირადად დიდი დარტყმა, იმიტომ რომ ამ გმირ ბიჭებთან ერთად შევხვდი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს შირგაზის ბაზაზე და პირადად გავიცან ისინი. საქართველოსთვის თავის გაწირვა ღირსეულთა ხვედრია. დარწმუნებული ვიყოთ ყველა, რომ ამ გმირი ბიჭების თავგანწირვა მიგვიყვანს მიზნამდე, ერთიან ძლიერ საქართველომდე. ავღანეთში დაღუპული ქართველი სამხედროების ხსოვნის პატივსაცემად საქართველოში 16 მაისი გლოვის ღეთ გამოცხადდა. მთელი ქვეყნის მასშტაბით სახელმწიფო უწყებებსა და სამხედრო ნაწილებში სახელმწიფო დროშები გლოვის ნიშნად დაშვებულია. გარდაცვლილი ჯარისკაცების სამოქალაქო პანაშვიდი ქაშუეთის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში დღეს 19 საათზე გაიმართება. მოგვიანებით კი მათ ცხედრებს ოჯახებში გადაასვენებენ. ავღანეთში დაღუპული ჯარისკაცების დაკრძალვის ხარჯებს თავდაცვის სამინისტრო სრულად აანაზღაურებს. მათი ოჯახები კი კანონმდებლობით განსაზღვრულ დახმარებას მიიღებენ. ქართველი სამხედროები ვახტანგ გორგასლის პირველი ხარისხის ორდენზე არიან წარდგენილები. თავდასხმა, რომელსაც სამი ქართველი სამხედრო სიცოცხლე შეეწირა ავღანეთის საერთაშორისო შორის მისიაში მონაწილე ქართველი სამხედროების ბაზაზე 13 მაისს განხორციელდა. შემთხვევა ჰელმანდის პროვინციაში, ბაზა შირგაზზე მოხდა.